ენაგრამზე ენობრივი რედაქტირებისა და კორექტირების სერვისი დაგვემატა. მოდი ერთად ვნახოთ. ენაგრამის ვებგვერდზე შესვლის შემდეგ ჩამოვდივართ ქვემოთ, სადაც არის მოცემული დეშბორდი და მეტი. დავაწყაპოთ კორექტირების სერვისს. როგორც ხედავთ, მოცემულია ენობრივი რედაქტირება და კორექტურა, რომელსაც ჩვენი პროფესიონალი რედაქტორების გუნდი შეასრულებს. ახლა გაჩვენებთ, როგორ უნდა ისარგებლოთ ამ სერვისით. ავტვირთოთ დოკუმენტი, რომლის შესწორებაც გვსურს. ქვემოთ მივუთითოთ სათაური და ასევე გვაქვს შესაძლებლობა მივცეთ რედაქტორებს ინსტრუქცია, რისი მიხედვითაც უნდა დარედაქტირდეს ტექსტი. გვერდით მოცემულია შეკვეთის დეტალები. კერძოდ, ერთი სიტყვის ფასია 2 თეთრი. ჩემ მიერ ატვირთულ დოკუმენტში იყო 383 სიტყვა და შესაბამისად გამოვიდა 7 ლარი და 66 თეთრი. აქვე მითითებულია, რომ შესრულების დროის ხანგრძლივობა არის 3 დღე. ბოლოს უნდა ავირჩიოთ გადახდა. გადავიხადოთ თანხა და შესწორებული დოკუმენტი 3 დღეში გადმოგეგზავნებათ.